დღეს გვეყოლება ძალიან მაგარი სტუმარი. ნინო ზამბახიძე. ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. ხალი, რომელმაც ფერმერები გააერთიანა. ვა. ბევრი მნიშვნელოვანი რამ დანერგა საქართველოში ამ მიმართულებით. აჰა. და მოკლედ დიდი ღვაწლი აქვს ამ ქალბატონს საქართველოს განვითარებაში, ესე ვიტყოდი. ახლა ერთ რამეზე ვფიქრობ მემარდო, რომ ახლა ეს ბიჭე მეც ხო უკან მივიდიო, რომ ძალიან საშიში ყოფილა. ანუ აქედან რო უყურე, ფიქეთ როგორ მიდიან ახლა. მეგონა რომ წაიქცეოდა, მაგრამ გოჩა ძალიან ხოჭა დიახ. ანუ ვიქროთ გეხარ მაგას ვერ გრძნო. ანუ ვიქრო ხარ არ გაქეშიში. მაგრამ დაძაბული რო ფრთხილა. წარმოიდგენთ, მთელი 1 საათის განმავლობაში თქვენ დადიხართ უკან სვლით. ანუ ჩემთვის ეს რაღაცნაირად ცოტათი სტრესულია, მაგრამ იმდენად მეყვარს დინამიკა. ყველაფერი რო გადაცემაშიც გადმოვიდა. ვიდრე ისე, რომ იქ ვერ ხედავდა, ანუ გიხარს ანამარცა იქცევი შენიrat. კაი, გავიცნოთ ნინო, მე ძალიან სიამოვნებით. შეიძლება შესაძლებლობა რომ ჯერ ესე იარო. კი, ანუ ცოტა ხანს ვეული ბოდიში თქვენ თავში. ასე რომ კი. ავედით ნინო. შოუ, მე სიამოვნებით გავიცნობ ქალბატონ ნინოს. წავედი. ფილად, ფილად, ფილად. არა, არ შემიძლია მე ამის ყურება. წავედი. წახვედი? წავედი. აა, წავედით. არ ვიცი, რამდენად მოგეწონებათ ბათუმური ყავა. მომეწონება დარწმუნებული. თუმცა ვიცი რომ ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი და იდეის ავტორი იყავით თავის დროზე რომ საქართველოში ეგრეთ წოდებული takeaway ყავა შემოსულიყო. ხო მართალია? ნამდვილად ესეა. რატო დარჩა ამის საჭიროება? ყავა მოგინდათ ქუჩაში? პრინციპში ეს ინსპირაცია ამერიკიდან წამომივიდა, იმიტომ რომ მომიწია პატარა ასაკში ამერიკაში ჩასვლა და ხშირად როდესაც მივდიოდით შეხვედრებზე ყველა ჩერდებოდა ყავას ყიდულობდა თან მიქონდათ. ძალიან მომწონდა და რო ვიკითხე რომ აი ეს რატო არის გაკეთებული თქო მითხეს რომ აი მოვა დრო თქვენ ქვეყანაშიც როდესაც დროს ძალიან გაურცხილდებით და მოგიწევთ იმ ნივთების იქნება თუ აქსესუარების თუ ასე საკვების წაღება თან იმიტომ რომ არ დააგვიანოთ შეხვედრაზე და იქიდან გამოყოლილი ეს სურვილი მქონდა და ინსპირაციაც ეგ იყო სწორედ. აი თუ გახსოვთ როგორი იყო ბოქალაქეების რეაქციები თავდაპირველად. უი თავდაპირველად ძალიან რთული. როდესაც ეს ჯიხურები ჩავდგი თბილისში, ეს ერქვა ახალი ყავის ფერი. და რომ მოდიოდა მოსახლეობა და მეკითხებოდა რომ აი ეს რა კონცეფცია, ვეუბნებოდი რომ აი შეგიძლია ყავა წაიღოთ თან და მიირთვა და ისე მლანძღავდნენ და ისე მეჩხუბებოდნენ, მეუბნებოდნენ რომ ეს შეურაცხყოფა არის და ეს არ შეიძლება და ყავა თან რატომ უნდა წავიღოთ. წარმოუდგენელი ლანძღვა იყო. მე რაღაცა წლები და ეხა დღეს უკვე ეს პრინციპში სტანდარტიც არის და განუყოფელი ნაწილია ყველა ადამიანის. კითხვა აღარ ჩდება. მაინც და მაინც ეს ფერო რატო აირჩიეთ და რა იყო ის მაპროვოცირებელი ფაქტორი, რამაც განაპირობა, რომ აი ეს ფერმერული საქმიანობით დაკავებულიყავით და შემდეგ მთელი ეს ფერმერთა საზოგადოება შეგეკრიბოთ? სახალისო ისტორია აქვს ამას. როგორც აღნიშნე, ყავის ჯიხურები გავაკეთეთ და ყავის takeaway კონცეფტი მქონდა საქართველოში, იქ ყავდა ბიზნეს პარტნიორი. წავიდა ახალციხეში სათევზაოდ, დათვრა და იყიდა ორი ძროხა. ვიფიქრე რომ ეს ეხა იყიდეს ორი ძროხა და სახში მოვა ეს რძეც ყველიც და ასე შემდეგ. ერთ თვეში დარეკეს და გითხეს რომ ეს ძროხა რომ შეიძინეთ, მომზანდით და მიხედეთ ამ ძროხებსა და პირველი რეაქცია ის რომ სადმე წავსულიყავი სოფელში იყო ძალიან უარყოფითი ჩემი და ვთქვი რომ ნუ არა ეხა შანსი არ არის ვერსად ვერ წამოვალ. და ძალიან მთხოვა რომ ერთხელ მაინც ჩავიდეთო ნახოთო ის პირობებიო რა არის როგორ არის და მოკლედ წავედ ახალციხეში პირველად 2007 წელს, ანუ ახალციხეში ძიქამდე ნამყოფი არ ვიყავი და როდესაც ჩავედი და ნახე რა პირობებში მზადდებოდა, ანუ მაშინ სანიტარულ ჰიგიენური ნორმები სამწუხაროდ არ იყო დაცული, თქვი რომ ნუ აქ მე ვერ პატრონობას ჭირდება. ხო, მაგრამ აქ მე ვერ, ეს ჩემგან ძალიან შორსა. ანუ გზაში რომ მოვდიოდი ძალიან ბევრი ვილაპარაკე. მოდი, ცადოთ. მაგრამ ნუ პირობა დავდეთან რომ ნუ кайი ვცდი ყოველფერს გავაკეთებ, ოღონდ მე აქ არ ჩამოვა. აჰა. მოკეთ მოხდა ისე. დისტანციურად. ხო, ნუ სადაც შენ არ ახარ საქმე, რა თქმა უნდა, იქ დისტანციურად კი რა საერთოდ არ კეთდება და მოკეთ ეს იყო ჩემი სოფლის მეურნეობა შეტყუების ერთ-ერთი ჩემი ბიზნეს პარტნიორის მხრიდან. მე მოხდა ისე რომ დავწერე ბიზნეს გეგმა, მოვიგეთ 125000 დოლარი. მილენიუმის ფონდის მიერ და აი მაშინ დაიწყო ბევრი პრობლემა, კიდე იმაზე უფრო მეტი ვიდრე ქონდა, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი, როდესაც არავინ არ იცოდა რა უნდა გაგვეკეთებინა და როგორ გადაგვეტანა სოფლის მეურნეობის პროდუქტები ინდუსტრიაში. მოგვიწია ძალიან ბევრი მოგზაურობა.
სწავლა იმისთვის რომ სტანდარტების მიხედვით ეს სტანდარტები რაღაცნაირად დაგვეკმაყოფილებინა. დავიწყეთ რძის გადამამუშავებელი საწარმოთი, მე რომ მივხვდით რომ ძე არ ყოფნი და მე გავაკეთეთ პირუტყვის დიდი ფერმა, მე მივხვდით რომ ეს ამ ძროხებს ჭამაჭირდებოდათ, მე გავაკეთეთ კომბიკორმის საწარმო, მოკლედ რომ ვთქვა სიმართლე, ძალიან დიდი თანხების ჩადება მოგვიწევს სოფლის მეურნეობაში. რეგიონში გადავედი, ბევრი რაღაც შემეცვალა რა. მათ შორის შემეცვალა ღირებულებები, შემეცვალა ხედვა. აი მაგალითად ადრე თუ შეიძლებოდა რაღაცაზე ყოფილიყო, რომ ჩემთვის გამეკეთებინა, რეგიონში გადავედი, საცხოვრებლად 8 წელი ვიცხოვ რა იქ. ჩემთვის უკვე რომელ რეგიონში? ახალციხეში, რა სოფელს ერქვა წნისი. როგორ შეეგუეთ? მარტივად არა. საქმეში იყავით ალბათ, ჩარგული და ეს საქმე წაიღო ეს დრო. ხო, საქმეც და ალბათ იქ კიდე მეგობრები შევიძინე, რომლებმაც გადამატანინეს, იმიტომ რომ ძალიან განსხვავდებოდა ქალაქის ცხოვრება და რეგიონის ცხოვრება. იქ დილის 6:00-ზე თენდებოდა და 3:00-ზე ყველაფერს ამთავრებდი და მე პრაქტიკულად არაფერი გასაკეთებელი აღარ იყო, თუ ესე ვიჭორავებდით ფინჯან ყავაზე და მეორე თემა იყო, როდესაც დიდ ქალაქში აბსოლუტურად განსხვავებული ცხოვრება არის, ხო? ძალიან გამიჭირდა. გამიჭირდა კიდევ ერთი კუთხით, რომ როდესაც ჩავედი, მაშინ არ მიმიღო სოფელმა. ანუ ძალიან ყველანაირი ჭორი მოვისმინე საკუთარ თავზე. აი არ წარმოგიდგენიათ რა მასშტაბის, ჯერ იყლევდნენ რა მივქარე თბილისში, რომ სოფელში გადავედი, საცხოვრებლად ვინ იყო საყვარელი, ვინ იდგან ბიზნესის უკან, ყველაფერი გარდა იმისა, რომ მე მინდა და კარგი რაღაცა. ეს ნორმალურია საქართველოს. ხო, ნუ საქართველოსთვის ნორმალური შეიძლება იყოს, მაგრამ დამწყებისთვის, რომელიც ვთქვათ, მიდიხარ ბავშვებს თბილისში ტოვებ. აი ამას რო აწყდები, რაღაცა დროს ფიქრობ, რომ აი მე ვის უნდა საერთოდ ეს და ხوار დავანებო თავი. აი ძალიან ბევრჯერ ქნა. ძალიან ბევრჯერ მიფიქრია, მიტირია. გადამიწყვეტია რომ ეს არავის არაფერი არ ჭირდება და წავალ კაცო ჩემ ბიზნესში, ხო, ჩემ ბიზნესს მივხედავ. მაგრამ აი როგორც კი მისულარ მაგამდე რაღაცა მომხდარა ისეთი, რომ აი ერთ ადამიანს მაინც მოუწერია და უთქოს რომ აი შენ რა ყოფილიყავი, მე ამას ვერ გავაკეთებდი და ვამბობდი რომ იცი რა, მოდი გავაგრძელებ ერთ ადამიანსაც თუ შეუცვალე უკეთესობისკენ ცხოვრება, ნუ აღარა აზრი ქონია ამ ყოველფრის გაკეთებას. იცით რა მაინტერესებს? აი ფიზიკურ შრომა თუ გქონიათ თქვენ თავად? იმიტომ მაინტერესებს, რომ მე მაღალმთიან აჭარაში ნახავ სიქაური ქალბატონები, რა რთულ საქმეს ეჭიდებიან და როგორი მძიმე ფიზიკური შრომაა. პრაქტიკულად მთელი დღის განმავლობაში. ან დასვენება, აცხოვრება არა აქვთ ქალებს. კი, გეთანხმები, ნამდვილად ფიზიკურად შრომობდი და სხვა არც არავინ არ იცოდა, რა უნდა გაეკეთებინა, როგორ უნდა გაეკეთებინა. ხო, სოფლის მეურნეობას ეგ აქვს, რომ რაც უფრო მეტს დებ, მით უფრო გიზიდავს და გითრებს შეგნი და ძალიან რთულია მერე მაქიდან გამოსვლა. თუ მაგას ამბობდნენ, რომ აი ქალს რა უნდა სოფლის მეურნეობაში, ქალმა მარტო რაღაც როხა მოწველოს და დაანჩენი ყველაფერი კაცებს, მამაკაცებს აიდა. ის დროხის მოწველად საკმაოდ რთულია და ხო, ნუ ის უკაცრავად, რომელი წელია ეს, მე ძალიან მაინტერესებს. 2007 და 2007-ში ასე იყო ხალხი? და ეხლა ეგრე არ არის? ნუ ახლა ცოტა წინ ვარ წასულა. ცოტა როგორ? დასავლობ, რომ ეს ქალის კაცის პროფესია არ არის განსხვავებული, მაინც ვამბობთ, რომ ქალისთვის რაღაცა არსებობს სტერიოტიპი, ხო, რომ თქვა უნდა კონდეს სილამაზის სალონი, მაღაზია, ეს არის მისი ბიზნესი. აი მაგალითად დიდ მრეწველობაში ქალი რო არის ცოტა არ ხდები, მეღვინეობაში ქალი რო გამოჩნდა, ხო, დღეს ძალიან ნორმალურია. ხო, იმიტომ რომ ეს სტერიოტიპები დაინგრა და ეს არის თორე. მე მახსოვს 2012-ში პირველი მეღვინე ქალი რო გამოვაჩინეთ მსიშუქზე, ნახევარი მეღვინე კაცები შოკში იყვნენ, რომ ქალმა ღვინოს ხელი როგორ უნდა მოკიდოსო. ან იგივე ტრაქტორზე ტრაქტორისტი ქალი შოკის მომგვრელი იყო. ანუ არსებობდა ეს სტერიოტიპები, რომელიც ეხლა რა თქმა უნდა გეთანხმებით, ბევრად წინ ვარ და აღარ არის ესეთი დაყოფა, მაგრამ მაინც არის. არ ვიცი, შეიძლება ითქვას რაღაც პატარა უცნობად მაწეული. საქართველოს სოფლები რო დაემსგავსოს აი ამ პატარა ლამას სოფლებს, როგორიც არის საფრანგეთში, იტალიაში. ეს ტროტუარებიც როა ქვაფენილებით მოპირკეთებული და ასე შემდეგ, აი ეს ევროპულ ქართული რაღაც სინთეზი ქართული სოფლების. კი, იქნება. მე მგონია, რომ დროდადრო ეს ყველაფერი იქნება. აი, თქვენ როგორ ხედავთ?